საათის განმავლობაში. ვქაჩავ ბრაულერებს რაც შეიძლება მეტ თასზე. მოგესალმებით მეგობრებო, დაგებუნით ახალი ვიდეოთი. დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars. წინა ვიდეო, რომელშიც ერთი საათის განმავლობაში ვქაჩავდით ედგარს, ძალიან მოგეწონათ. ამიტომაც მეგობრებო, ვაგრძელებთ ისევ ერთი საათის განმავლობაში აქაჩვის ვიდეოებს. და დღევანდელ ვიდეოში ერთი საათის განმავლობაში მეგობრებო ავქაჩავთ შელის. შეგახსენებთ, რომ არ დაგაუწდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და მოდი უკვე მე კი დავიწყებ შელის გაძლიერებას. სამწუხაროდ მეგობრებო, ფული მხოლოდ და მხოლოდ გვეყო მეათე ფაუერისთვის და გაჯეტისთვის, მაგრამ არა უშავრა, Brawl Pass-იდან კიდევ ავიღებთ და ვუყიდით დანარჩენ ყველაფერს. და მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო შელის აქაჩვა. როდესაც შელი უკვე ავიყვანე 100 თასზე გამოვედით ლობიში, შევასრულე მეგაქვესტი და მაგ მეგაქვესტიდან მომცა მეგაბოქსები და ერთ-ერთი მეგაბოქსიდან დამიგდო შელის სტარ ფაუერი, რაც ძალიან მჭირდებოდა და აღარ მომიწევდა მისი ყიდვა. შემდეგ უკვე მეგობრებო Brawl Pass-იდან ავიღე ქოინები, გადავიყვანე შელი 11 ფაუერზე და შოპიდან ავიღე უფასოდ შელის ჰაიპერ ჩარჯი. ერთ-ერთი მეგაბოქსიდან დამიგდო 9 კლიკი, შელის გაჯეტი, დაინას გაჯეტი და კოლტის სკინი. ანუ არ ვიცი ეს რამდენად შესაძლებელი იყო, მაგრამ როგორც ჩანს შესაძლებელია და ძალიან გამიხარდა. ყველა ძალიან ბევრი რაღაცა მომცა ერთმა მეგაბოქსმა და შემდეგ მეტი კიდე დამიგდა, მაგრამ იქიდან უკვე აღარაფერი აღარ დაუგდია. და შემდეგ უკვე გავააქტიურე Coin Rush-ი და გავაგრძელეთ ისევ უკვე გაძლიერებული და დამაქსული შელით თამაში. გადავწყვიტე მეგობრებო, რომ ამდენი ჯემები და ამდენი ბლინგები გამომეყენებინა ასეთი ულამაზესი სკინის ყიდვაში და ვიყიდე ეგრევე ეს სკინი და უკვე ამ სკინით გავაგრძელე აქაჩვა. და შემდეგ უკვე მეგობრებო შემოგვიერთდა ძმაკაცი და გავაგრძელეთ უკვე Brawl Ball-ზე თამაში, რადგან სამი სამებზე ყველაზე კარგი ვარიანტი იყო Brawl Ball-ი. და ნელ-ნელა მეგობრებო, ბოლოში გავდივართ ამ ვიდეოსი. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ერთი საათის განმავლობაში მოვიმატეთ 640 და რამდენი თასი? 663 თასი. რა ვიცი, ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა. იმედი მაქვს მოგეწონებათ, იმედი მაქვს დაალაიქებთ, იმედი მაქვს გააზიარებთ. ეხლა მე კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.